ავიცრა ერთმანეთისთვის ვაქცინაციის კამპანიის ფარგლებში აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის ორგანიზებით და დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის ჩართულობით სენაკში მცხოვრებ აფხაზეთიდან დევნილებს COVID-19-ის ვაქცინაცია ჩაუტარდათ. ეს მარჩა ჩამოსული ისის, რომ ავიცრაც ერთმანეთისთვის და აფხაზეთის მთავრობა ამაში აქტიურად ვარ ჩართული. ეს ჩვენ ჩავატარეთ სუბდიჩი. ფესტივალდება სენაკში, ასევე თბილისში ჩავატარეთ და მასიური ხასიათი მიეცემა მას, რომ დავიცხოთ ერთმანეთს და დავუდგეთ ერთმანეთს, რომ გადავარჩინოთ ერთმანეთს. მინდა კიდევ ერთხელ მივესალმოთ ჩვენი დევნილების აქტიურობას, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ამ კამპანიის გაგრძელება, ავიცხოთ ერთმანეთისთვის, განსაკუთრებით სენაკში, სადაც ჩვენი დევნილები ძალიან ბევრი მცხოვრობენ და განსაკუთრებით ეს ეხება ასაკოვან კატეგორიას, ასაკში შესულ ადამიანებს, რომლებსაც სახელმწიფო მხრიდან არის უშუალოდ გამოყოფილი დახმარება. მეორე მხრივ ეს არის შესაძლებლობა სიცოცხლის გადარჩენის, საკუთარი სიცოცხლის გადარჩენის, შენი ახლობლების გადარჩენის. ამიტომ ამ კამპანიის ამოსავალი და მთავარი მიზანი არის ავიცხოთ ერთმანეთის ის იმისთვის გადავარჩინოთ საკუთარი სიცოცხლე, გადავარჩინოთ ახლობლები და რაც ყველაზე მთავარია, ვიყოთ ყველანი ჯანმრთელები და კარგად. დამირეკეს აცრის თაობაზე, მე ტრანსპორტირებით მომიყვანეს აქ, ავიცერი და ვარ მშვენივრად. ყველას მოუწოდებ, რომ ყველა მაიცრას. ეს არის ჩვენი ვალდებულება. ყველა აბსოლუტურად აცრილია, მეუღლე აცრილია, ბავშვიც აცრილია. ღონისძიების ფარგლებში იძულებით გადაადგილებულ პირებს იმუნიზაციის შესახებ საინფორმაციო ბუკლეტები და ასევე სამედიცინო პირბადეები გადაეცათ. ფართომასშტაბიანი კამპანია და სააგიტაციო ღონისძიებები, რომლებიც პანდემიასთან ბრძოლას ემსახურება და იმუნიზაციის პროცესის დაჩქარების მიზნით იმართება აფხაზეთის მთავრობის ორგანიზებით საქართველოს ყველა რეგიონში აქტიურად გაგრძელდება.